წარსულში დაბრუნება რომ შეგეძლოთ ერთი დღით, რომელ დღეს აირჩევდით? ძალიან დიდი ხანი დავდიოდი მუსიკაზე რა და ალერგიების გამო მომიწია გამოსვლა და ეხლა ძალიან ვნანობ და ალბათ იმ დღეს დავბრუნდები, როცა საბუთები გამოვიტანე და გავაგრძელებდი მაინც მუსიკაზე სიარულს, იმიტომ რომ მართლა ძალიან მიყვარდა მუსიკაზე, რავი, სიარულიც და ზოგადად ყველაფერი, ანუ ძალიან წარმატებული მომავალი მელოდა, მაგრამ ნუ ესე მომიწია. და ახლა გვიანია? ნუ არ არის გვიანი, მაგრამ ეხლა სხვა პროფესიაც მაქვს არჩეული და ანუ არქიტექტურას მივყვები მაინც და შეიძლება ჰობის თემაში მაინც დავიბრუნო. რომელიმე ბედნიერ დღესაც ხომ არ დააბრუნებდით, რომელსაც კიდევ ერთხელ გაივლიდით? კი, ზაფხულში ჩემი დაქალი მყავდა ჩაყვანილი და აი ეგ პერიოდი და ჩემი დაბადების დღე იყო ჩემთვის მართლა ძალიან ბედნიერი წუთები აი ყველაზე კარგი დაბადების დღე ალბათ ეგ გადავიხადე წინა წელს.